14-12, ყველაზე უმცირესი 12 ტონის ყურძენის აღება უნდოდა. მოვიდა, შეამოწმა ვენახები, აგვისტოს ბოლო იყო, შეამოწმა ვენახები, ავიდა 19 გრადუსი. შემდეგ მოვიდა ორი კვირის მერე, ავიდა 25-24 გრადუსი. შემდეგ მოვიდა გუშინ კიდე, გუშინ წინ, სამი დღის უკან და აიღო გრადუსი, წავიღე ორშაბათს ყურძენსო. წუხარ გვირეკავს და აღარ მინდაო, მინდა 5 ტონაო. ამდენი ხალხი დაგტოვა, როიტყვიან რა. ყურძე დაგვაჯინა რა. იმის გამო რომ დღეს დაიწყო რთველი, აქტიური რთველი, ასე ვთქვათ, ტვიშის თემში, იყო შემოსული ერთი კომპანია და თვითონ მოსახლეობაში მოხდა ერთი გაუგებრობა იმის გამო, რომ შეჯერობით არ არის საკმარისი რაოდენობა, ასე ვთქვათ, სურველისა, ვინ ჩაიბარებს ყურძენს. ამასთან დაკავშირებით სამხარეო ადმინისტრაცია, ადგილობრივი ხელისუფლება და ღვინის ეროვნული სააგენტო ეს ვაგზელებთ მუშაობას ღვინის მწარმოებელ ფირმებთან და თან მოხდეს მათი დაინტერესება და შემოყვანა ამ თემში იმისათვის, რომ თვეში ჩატარდეს შვიდ წყარო ვითარებაში, ისე როგორც სრულწლიანი